სამცხე ჯავახეთი ციფრულმა უწყებლობაზე გადადის 18 აგვისტოს 10 საათზე ანალოგური მიწისზედა საეთერო სიგნალი გაითიშება და მოსახლეობა მხოლოდ ციფრული სიგნალის მიღება შეძლებს. რეფორმის შესახებ დღეს ახალციხესა და ბორჯომში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მოსახლეობასთან საინფორმაციო სახის შეხვედრა გაიმართა. Ხდებით ადგილობრივ მოსახლეობას, დეტალურად ვაცნობთ რეფორმის მნიშვნელობას და ტექნიკური საშუალებებია საჭირო იმისთვის, რომ მოსახლეობაც მიიღოს ციფრული სიგნალი, რაც გულისხმობს გაცილებით უკეთესი ხარისხის მაუწყებლობას და რაც მთავარია უფრო მრავალფეროვან ტელე გადაცემებს. მინდა მოსახლეობას მიმოწოდოთ ინფორმაცია, რომ იცოდეს, რა პროცესთან აქვს საქმე, რატომ გადავდივართ ზოგადად ციფრულ მაუწყებლობაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროცესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის რეფორმა და ერთ არხში, რომელიც დღეს არის ეთერში, შესაძლებელი იქნება 15 სტანდარტული გარჩევადობის პროგრამის ხილვის საშუალება. წარმოგიდგენიათ, რამხელა რესურსი შეიძლება არსებობდეს თქვენს რეგიონში. Რა არის საჭირო ციფრული სიგნალის მისაღებად? როგორ უნდა დამონტაჟდეს set-top box-ი? მოსახლეობის კითხვებს ეკონომიკის სამინისტროს, ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს, ტელერადიო ცენტრის, კომუნიკაციების ეროვნული კომისიისა და ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენლებმა უპასუხეს. შეხვედრაზე სოფლის რწმუნებულებმა აღნიშნეს, რომ სიახლეს მოსახლეობა მოუმზადებელი ხდება, მათ დიდ ნაწილს set-top box-ები ამ დრომდე არ შეუძენიათ. მე მაინც მეშინია, რომ ასე რომ ერთბაშა ჩაუჭრან და ახალ იმაზე გადავიდნენ, ხალხი მაინც მზად არ არის. არ აღგვევს საშუალება იმის, რომ შეიძინონ ასე ერთიანად ანტენას თვითონის ბლოკის, თან თვითონ არ შეუძლიათ იმის დაყენება, ამიტომ უნდა ხელოსანი გამოიძახონ. დარჩება ბევრი ხანშესული და პენსიონერი ტელევიზიის გარეშე. ანალოგური მიწისზედა საეთერო სიგნალის ეტაპობრივი გათიშვა 1 ივლისს დაიწყო და 25 აგვისტოს დასრულდება. რეფორმის განხორციელებით საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებას ასრულებს. სამცხე-ჯავახეთი მე-6 რეგიონია, სადაც ანალოგური მაუწყებლობა გაითიშება საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში. რეგიონის არაქართულენოვან მოსახლეობას სომხურ ენაზე ფლაიერები და ბუკლეტები დაურიგდა. სამცხე-ჯავახეთში set-top box-ი უფასოდ 4400-მდე სოციალურად დაუცველმა ოჯახმა მიიღო.